14 ნოლო 9 წუთი უსმენთ ფორტუნა პლეოს უახლესი და ბისტალღა საეთერო სტუდიაში გიგაიწებს მუშაობას თქვენთვის და რასაკვირველია გადაცემა ვიზიტორის სტარტს იღებს ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ მსახიობი უკვე შეიძლება ითქვას ტელეწამყვანი ეკა დემეტრაძე რომელსაც მე მივესალმები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმისათვის რომ დღევანდელ დღეს ატრევს ჩვენთან ერთად მოგესალმები ეკა როგორია განწყობა პირველ რიგში მოგესალმები გიგა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის ძალიან მიხარია თქვენთან მე საერთოდ ძალიან მიყვარს რადიო ადრე მუშაობდი კიდეც და ძალიან დიდი ხანია არ ყოფილა რადიოში და ძალიან მიხარია. ნოსტალგია გაქვს რადიოს. კი, და ძალიან მიყვარს ჩემთვის რაღაცნაირი ადგილი. მოსასმენათაც და სტუდიაში ყოფნაც ძალიან ისეთია. მისაღები. კი, მისაღები კი არა, სასურველი და საყვარელი, კი. რაღაცნაირად. იცი რა, აღარ რაღაც პერიოდი მუშაობდი და მე უფრო მეტად თეატრი და ხანგადაღება. გადატვირთული იყავი და აქეთან გამომდინარე ვეღარ ეცლიდი. მაინც პირველი პროფესია არის მსახიობი. კი ბატონო. მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. როგორ მოხდი ზოგადად სცენაზე, თეატრალურში და აი ეს რომ მოგვიყვე თავიდან. ნუ ხა ისე დაბრუნებ ცოტა წა. ხო, ნუ ესე ყველა ბავშვი თითქოს ხანდახან, ნუ ყველა ესე არის რომ ყველა ოცნებობს სახიობობაზე თუ რაღაცა პრინციპში გულწრფელი რომ ვიყო, სულ ძალიან პატარა როცა ვიყავი, აი ქიმობაც კი მინდოდა და გამომძიებლობაც მინდოდა და ბავშვობაში ხატავდი და მამაჩემი ასწავლიდა კიდეც აკადემიაში არქიტექტორია თვითონ და რატომღაც ესე ყველას ჰქონდა წარმოდგენილი რომ უფრო აკადემიისკენ წავიდოდი და არ ვიცი ჩავაბარებდი ან დიზაინზე, ან თეატრის მხატვრობაზე, ან ასე შემდეგ და უცბად გადავწყვიტე, რომ არა, მე მინდა მსახიობობა და რო დაამთავრე სკოლა, მაშინ მიიღე უცბად ეს გადაწყვეტილება. კი, სკოლას რო ამთავრებდი, უკვე ვიცოდი, რომ მორჩა, იმიტომ რომ ძალიან მეყვარდა თეატრი, ძალიან პატარა რო ვიყავი მაშინ იმ შავბნელ 90-იანებში, არაფერი როცა არ მშავდა ხოლმე და რაღაც სპექტაკლი გამოანათებდა და დედაჩემს დავყავდი სულ და ძალიან პატარაობიდან ძალიან შემაყვარა ოპერაც, ბალეტიც, თეატრიც და სულ პატარა რო ვიყავი, კიდევ უფრო უკან რო წავიდეთ, სულ პაწაწინა რო ვიყავი, ვიძახდი რომ ბარელინა უნდა გავხდეთ, ხო? შეიძლება ჩემი სამსახიობო მიდრეკილებები მაგასთან არის დაკავშირებული, ძალიან პატარაობიდან ეს ბალეტი დღემდე ძალიან მეყვარს და არ მივლია ბალეტზე და მაინც ჩარჩენილი მაგ კიკი არ არის გვიან. მე მგონი უკვე ძალიან გვიან არის. ხო და მოკლედ აი ესე ხა დიდი წინააღმდეგობა რა თქმა უნდა არ მქონია მშობლებისგან, ისინი ყოველთვის გულშემატკივრობდნენ, ერთ-ერთი მითხრეს რომ აი მე თან მაშინის დრო იყო. აი ეს ეს 90-იანებში მშობლები როგორ დაგთანხმდნენ აი ამ სიტუაციაში, როდესაც არც თეატრი იყო, არაფერი არ იყო, მსგავსი და მაინც შემოსავალთან დაკავშირებით არაფერი არ გითხრეს, აი რა დგინდა ამ ბედა შვილო. იცი რა, თლათ 90-იანები არისო 2003-ში ჩავაბარე, მაგრამ დედა ჩემსაც და мама ჩემსაც აქვთ ეგ გამოვლილი თავიანთ მშობლებთან, რაც უნდათ წინა აღმდეგობები და ეგ ბრძოლები შესაბამისად მხარი დამჭერას. ერთ-ერთი რაც მითხრეს დედამაც და მამამაც იყო ის, რომ იცი რა, ჩვენ არავინ არ ყავს მანდ ნაცნობი და მაი მანქინ მაინც რთული იყო, ანუ არ ვიცი როგორ უნდა ჩააბარო, მოხვდები, ვერ მოხვდები და ასე შემდეგ და ანუ როგორ უნდა მოემზადო, სად უნდა იარო და მე ვთქარი რომ მე მივხედავ თქო და ვიცი ჩემი საკი და მივხედე ხო, იქაც მომიწია რაღაც წინა აღმდეგობები იყო იმიტომ რომ გვიან გადავწყვეტა, წასული ვიყავი ამერიკაში, ჩამოვედი და ცოტა ხანი ვემზადებოდი ძალიან, ნუ ამ მისაღებ გამოცდებზეც ცოტა ბრძოლა ჭიდაობა მომიწია, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გავიტანე ჩემი და ჩავაბარე. აი ეს რა არის, მსახიობობას მე ასე მგონია ვერ ისწავლი, თუ ეს შენში არ არის შიგნით, ხო? მაინც აი რაღაც ალბათ ბავშვობაში გექნებოდა ეს მომენტი, როდესაც აი მეგობრებთან ერთად, ბავშვებთან ერთად რაღაც ალბათ ღონისძიებებს დგავდით თუ. ხო, გექნებოდა ალბათ ეს. კი, იმავე ბნელ 90-იანებში კი ჩემთან სახლში დავდგი სპექტაკლი, რეჟისორიც მე ვიყავი და მთავარ როლსაც მე ვთამაშობდი და კი დეკორაციაც მე თვითონ გავაკეთე, მე გასტროლებზე ვიყავით წასულები მეზობლებთან. აჰა, გასტროლებზე. კი და ნუ რაღაც მიდრეკილებები ალბათ მქონდა, ხო, და რაც შეეხება მსახიობობის სწავლას, იცი რა, გარკვეული სკოლა მაინც საჭიროა. ძალიან მნიშვნელოვანია ის რაღაც ტექნიკები, რაც მე ძალიან გადგება. თუმცა, აი, მე მგონია, რომ ამთავრებ თეატრალურს, მე იწყებ მართლა სწავლას. აი, თეატრში რომ იწყებ მუშაობას, მე იწყება ნამდვილი მსახიობობა, იმიტომ რომ იქ უკვე თავიდან ბოლომდე შენზე არის დამოკიდებული. ანუ შენ უნდა განავითარო შენი თავი, შენ თვითონ, შენ უნდა იყო შენი თავის პროდიუსერი, მენეჯერი. როცა სტუდენტი ხარ, იქ პედაგოგები არიან პასუხის
გებლები იმაზე რომ შენ ისწავლე და როდესაც უკვე ამთავრებ და თეატრში მიდიხარ ნამდვილი ჯუნგლები გხვდება იქ და აი იმ ჯუნგლებში გზა უნდა გაიკულიო ნამდვილად და არ არის მარტივი თან საკმაოდ რთულია აბსოლუტურად გეთანხმები ძალიან რთულია თან როლის მოპოვება კი ძალიან თან ეხლა ბუჩკის როლს მე შევასრულებ მაგრამ როდესაც ხო ბუჩკის როლის მოპოვება ძალიან არის მარტივი კი ეგა ეცრა მინდა რომ მკითხო აი პირველი სპექტაკლი რო გაიხსენო და პირველი როლი. აი, იცი რა, ბუჩკის როლებიც მქონდა პირველები. ხო, ეხა პირდაპირ ეხა. და ეგ ძალიან მკაფიოდ მახსოვს ჩემი პედაგოგი იყო გოგი მარგველაშვილი და თუმანიშვილის თეატრში ქონდა ჯულიეტა და რომეო დადგმული. იესო ხიტაშვილი თამაშობდა მახსოვს ჯულიეტას და მაშინ წაგვიყვანა რამდენიმე მე და ჩემი რამდენიმე ჯგუფელი გოგოები გადასვლებში უბრალოდ არაფერი აი რაღაცა სცენი და სცენაზე გადასვლაში რაღაცები უნდა გადაკვეტანა, გადმოგვეტანა და იმ სახურებს თამაშობდით, რეალურად ვალაგებდით სცენას მეტი არაფერი. ანტრაქტის გარეშე რო რაღაცები შეცვლილი იყო სცენაში, კი. და ისევ ნერვიულობდი. აი, ანუ არ სიხმას არ ვიღებდით, არც არაფერი, არც სამღერი საცეკვა, არაფერი არ ქონა უბრალოდ რაღაც ნივთები, რეკვიზიტები უნდა გადაგვეტანა, გადმოგვეტანა. ისევ ნერვიულობდით გოგები მახსოვს ეგ მომენტი კულისებში ვიდექით ეს ხელები გქონდა ჩაკიდებული. ლოცულობდით არ ვიცი, ანუ მას მე ეგრე ძალიან მე მგონი არასდროს არ მინერვიულია პრემიერებზე და მე ძალიან ბევრი სპექტაკლი იყო, მაგრამ ესე აი მნიშვნელოვან სპექტაკლად შემიძლია ჩავთვალო იყო ასეთი მსახიობი თუმანიშვილის თეატრში ნიჭერესი ლალი კეკელიძე, რომელიც წერდა თვითონ დაუჯერებელ პიესებს, მართლა ძალიან საინტერესო პიესებს, ლექსებსაც წერდა და გადაწყვიტა რომ დაედგა თუმანიშვილის თეატრში და ძალიან საინტერესო მკლედ. აკ ძალიან განსხვავებული იყო. ეხლა უკვე ესეთ ცოტა უფრო მოდაში შემოვიდა მაგ ჟანრის სპექტაკლების დადგმა და თითქოს ბევრია, მაგრამ იმ პერიოდში ლალი ძალიან განსხვავებული იყო, ძალიან გამოირჩეოდა და ჩემთვის აი პირველი ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება როლის თამაშის იყო ლალისთან. ეს იყო სპექტაკლი პუნქტი ნომერი 0, აბსურდის თეატრის ჟანრი იყო და ძალიან საინტერესო იყო მოკლედ. მანდვისწავლე ძალიან ბევრი რამე და მე უკვე კარგად დიდი ვიყავი. მიხეილ მარმარინოსი იყო ჩამასული და თუმანიშვილის თეატრში ასევე დადგა ისე რომეო და ჯულიეტა, ოღონ ცოტა უფრო სხვა ფორმით და ასისტენტიც ვიყავი მარმარინოსის, მეიდა დათათავაძე, თან თარგმნიდი კიდეც და აი სამი თვე ცოტა მეტი გქონდა რეპეტიციები, მუშაობდით ამ იმაზე. ჩემთვის ძალიან დიდი სკოლა იყო მიხეილ მარმარინოსთან მუშაობა, ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. ისე ვიძახე რომ მსახიობობა მგონია რომ მიხოს ვეძახდი ესე, მიხოსთან ვისწავლე მართლა, იმიტომ რომ შინაურულად ძალიან ის იყო რა, დღესაც კი არის ძალიან განსაკუთრებული, ძალიან რთული ჩვენთვის და განსხვავებული მეთოდით მუშაობს, რაც ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და სხვათა შორის ძალიან ბევრი რამეში გამამადგა, არა მარტო თეატრში, ანუ აი კამერასთან მუშაობის დროსაც და ცხოვრებაშიც, იმიტომ რომ ეს არ იყო მარტო რაღაც სამსახიობო ტექნიკები, ეს იყო ზოგადად მიდგომა და მუშაობა საკუთარ თავზე და როლზე მუშაობა სულ სხვანაირად ვისწავლეთ და მე ვთვლი რომ ეგ სპექტაკლი და ეგ პერიოდი ჩემს სამსახიობო კარიერაში ძალიან გარდამტეხი იყო. ძალიან საინტერესოა და ყველაზე დიდი წარმატება როდის მოვიდა აი ამ შენს პროფესიაში? მე არ ვიცი, მე მგონია რომ ჯერ არ მოსულა. ჯერ მგონია რომ არ შეიძლება, მე დიდი ამბიცია მაქვს და მაგრამ ხო რა ვიცი, უფრო მეტი მინდა რომ გავაკეთო რატომაც არა. რაღაც წარმატებები ყოფილა. თუმცა არ ვიცი ხა გაჩნია რას ვეძახეთ დიდ წარმატებას, ხა მე მქონია ნუ როგორც მსახიობი როცა შედეგი და როდესაც თქვი რომ ნამდვილად სწორი არჩევანი გავაკეთე რომ მე ავირჩიე ეს პროფესია. აი პირველი იყო მარმარინოსთან ეს სპექტაკლი, როცა ვითამაშე და პრემიერა ვითამაშეთ და შედგა. მე უკვე იყო ჩემი ცოლის დაქალები იყო ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ხო ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ხა თეატრის მსახიობი ერთია, მაგრამ კამერასთან მუშაობა კიდევ სხვა საქმეა საერთოდ და
ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ვისწავლე გიორგი ლიფანოვასთან მუშაობით, ძალიან მართლა, იმიტომ რომ თეატრალურში სამწუხაროდ ხა არ ვიცი როგორ ხდება, მაგრამ კინოსა და თეატრის მსახიობის ფაკულტეტი მაგ დამთავრებული, თუმცა კამერა 4 წლის განმავლობაში საერთოდ არ მინახავს. მაშინ ძალიან ისეთი არეული ფაკულტეტზე რო სწავლობ და კომპიუტერი რო არიცი რა. აი ზუსტად ეგ ის იყო და თან მაშინ ხა გოგი კი გუშვებდა ხოლმე, მაგრამ ზოგადად არ უყვარდა ხოლმე, არ უყვარდა ხო, რომ აი რაღაც გაფუჭდებით რაღაც, თუმცა მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბევრ სხვა, რაც უფრო მეტ რეჟისორთან მუშაობ და ბევრ სხვადასხვანაირ პროექტში იღებ მონაწილეობას, უფრო მეტად იზრდები და ვითარდები, რაც აუცილებელია მსახიობისთვის და ნუ ჩემი ცოლის დაქალები სკოლაც იყო ჩემთვის, ტრამპლინიც იყო ცნობადობის თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო ნამდვილად, იმიტომ რომ მანდ კიდევ ერთხელ დავრწმუნდი და ბევრი რამე აღმოვაჩინე, რომ თურმე შემიძლია, იმიტომ რომ მსახიობი ძალიან ბევრი ნიჭიერი მსახიობია დღეს საქართველოში, სამწუხაროდ უბრალოდ იმდენად პატარაა ბაზარი, რომ ყველას არ ეძლევა ბურთი და მოედანი, ის ესე ვიძახი, ანუ შესაძლებლობა უნდა მოგეცეს, რომ მოსინჯო შენი თავი, რისი გაკეთება შეგიძლია, თორე ეს შეიძლება იყო და არ მოგეცეს ეს შესაძლებლობა, ან არ გაგიმართლოს, ან საკმარისად არის ბრძოლო როლებისთვის, ან არ ვიცი, ბევრი სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება ეს და ის რომ მომეცა ჩემი ცოლის დაქალებში ეს ბურთი და მოედანი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე რაღაც ფილმშიც გადამიღო ნინო ბასილიამ და ფესტივალებზეც მოვხვდით და ეს ფილმი სადაც არაჩვეულებრივად ასრულებ დედის როლს, რომელსაც ჰყავს შვილი აუტისტური სპექტრის დაავადებული და მესხოთა შორის. ეხლა ხანს ნახე ეს ფილმი, არ მქონდა ნანახი, ერთ-ერთ არხზე გადიოდა და გაოცებული დავრჩიეკა, ოღონდ მართლა, იმიტომ რომ იმდენად სწორად, იმდენად ზუსტად, იმდენად მე მყავს ასეთ მეგობრები, რომლებთან შვილები სწორად აი ამ დაავადებით არიან და აი იმდენად ერთ-ერთში იყო აი ეს ყველაფერი გაკეთებული და ნათამაშები, მართლა მეგონა რომ ისინი იმათ ცხოვრებას უყურებდი, ვიხდი და но ეს რეალობაც არის ზოგადად ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ასეთი რეალობა. ეს რთული რთული ვითარებაა საქართველოში. ხა დღეს შედარებით როცა ეროტიული სცენებიც იყო ამ ფილმში, არ გაგიჭირდა როლის შესრულება. იცი რა არის, რა თქმა უნდა რთულია, არ არის მარტივი ამ სცენების თამაში, თუმცა იგივენაირად განუყოფელი ნაწილია, ანუ შენ როდესაც კონკრეტულ პერსონაჟს აცოცხლებ, ის პერსონაჟი შენთვის როდესაც ცოცხალი ხდება, ეს პერსონაჟი არის ყველაფრით დაკავებული, რითიც ჩვენ ადამიანები ვართ და ეს მისი ცხოვრების ნაწილია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ეს ესეთი მსგავსი ტიპის ინტიმური თან გამოცდილებაც რო არ გაქვს, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჯგუფს და რეჟისორს ასეთ სიტუაციაში და რატომ არის ეს სცენა ფილმში? ხა ეს ზოგჯერ არის ხოლმე ფილმები და მსგავსი ტიპის სცენები, რომ არის იმისთვის, რომ უბრალოდ აა გაიხადა თუ რაღაცა ინტიმური სცენისთვის, რომ აი იქ რაღაც მოხდეს და სკანდალი იყოს. როდესაც ეს ამბის ნაწილია, ბევრად უფრო თამამად და თავისუფლად გრძნობ თავს და ნუ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეჟისორს, ოპერატორს, მხატვარს და იქ იმდენად არაჩვეულებრივი ჯგუფი იყო, რომ არ ვიცი, ძალიან ეგეც აი ეგ სცენებიც რო იყო, ეგეც ძალიან გარდამტეხი იყო ჩემ ცხოვრებაში, როგორც ქალისთვისაც და როგორც მსახიობისთვისაც. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ისე კარგად მახსოვს აი რაღაცა ეს მომენტები, როდესაც ამას ვიღებდით და ჩემი მდგომარეობა იმ პროცესში ძალიან ბევრი რამე შეცვალა, როგორც ეკას ცხოვრებაშიც და ნუ ანას ცხოვრებაშიც თავისთავად და ეს ფილმი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო რა ჩემ კარიერაში, ძალიან ბევრ ფესტივალზე ვიყავით. ეს მინდოდა მე თქვა რომ ეღარა ფესტივალზე იყო წარდგენილი და კი, ბევრ ფესტივალზე ავიღეთ გრანპრიც, ავიღეთ აბსოლუტურად სახალინის კინოფესტივალზე გალიზაუკესო როლის შესრულებისთვისაც ავიღეთ ჯილდო, ძალიან მოულოდნელად, ძალიან გულიმწყდება რომ არ ვიყავი სახალინზე ჩასული, ვერ მოახერხე უბრალოდ. კოდიბუსის კინოფილმი მოკლედ ძალიან ბევრ საკმაოდ კარგ ფესტივალზე ვიყავით და ბევრგან ავიღეთ ჯილდოები და ბევრგან ძალიან კარგი პრესა ჰქონდა ამ ფილმს და ბევრიც ვიმოგზაურეთ და ეგეც ძალიან საინტერესო იყო რა, ანუ აი პირველად გიოტებორგის კინოფესტივალზე რო წავედი, არჯეროდა მართლა, აი კინოფესტივალი თავის პატარა წითელი ხალიჩი იყო, მაგრამ მაინც წითელი ხალიჩით პრეს კონფერენციებით რაღაცებით ცოტა ვერ ვიჯერებდი, მაგრამ ხო, ნუ რაღაცნაირად
ნამდვილ მსახიობად გრძნობ ეგეთ დროს თავს ჩვენთან ცოტა სხვა სიტუაცია იმიტომ რომ ძალიან პატარაა ბაზარი და ეს სფერო კიდე უფრო პატარაა და კონკურენციაც ძალიან პატარაა და ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია და პროექტია ცოტა რომ ცოტა რთულია რა მაგრამ აი როგორც კი გაცდები საზღურებს იქ სულ სხვა რეალობაა კი ვიღაცები რომ მოდიან და რაღაცებს გეუბნებიან ანუ აი საქართველოსში ვიღაცები მხვდებიან მაინც ცოტა ეჭვი გეპარება იმიტომ რომ აი იცი რომ ინტერესებს აი ამ როლის შემდეგ ხალხის რეაქცია, მეზობლების რეაქცია, ნუ ნახეს ალბათ ეს ფილმი, ხო? მაინც სხვანაირად უყურებენ ხოლმე, როდესაც ქართველი მსახიობი იხთის ფილმში. ეს ჩვეულებრივი მომენტია, ეს არის შენი საქმე და შესაბამისად ეს გასაკვირი ნამდვილად არ უნდა იყოს, მაგრამ მაინც ასე მგონია, რომ ჩარჩენილები ვართ ცოტა აზიატურ კვეთებებში, რომ მაინც თითის გაშვერით საუბრება, იმის რომ ეს ის არის, რომ აი იმ ფილმში რომ გაიხადა. აი რაღაც ესეთი დამოკიდებულება გვქონდა შენ თუ გიგურძმია ზოგადად ეს უხერხული მომენტები რაც არ უნდა უცნაური იყოს ამ ფილმის შემდეგ ასეთი რამ არ ყოფილა აი ერთი ორი კომენტარი წამიკითხავს იქ YouTube-ზე წანასაც ამოკლეჯილ სცენებში მაგრამ ესე ამ ფილმს არ გამოუწევეს ჩემი ცოლის დაქალებმა უფრო გამოიწვია ვიღაცები მეზობლები გამარჯობას არ მეუნებოდა მაგრამ მე მახსოვს ერთ გადაცემაში ყვებოდი ამ ისტორიას აი სანდრექსასთან სცენების მერე იყო რო რაღაც მაგრამ ძირითადად არ ვიცი ხა რატო გონიათ რომ ეს რეალობა არის ხო არის ეგ ფენომენი მე ვერ ამახსენი ნამდვილად ანუ ეგ მარტო მე კი არ გადამხდა ეგ ისტო ჩემ ხო არა მსახიობის გასაგები ხო აი დაიტო ყოჩია შვილს ისე დღეში იყო კომუნისტომატოლოგთა ვეღარ დაჭერდა ხო მახსოვს მის ისტორიად და ამ ფილმის შემდეგ ასევე კიდე იყო ხელოვნური სიმთქვა, სერიალი რომელსაც უყურებდი და ძალიან მომწონდა, მაგრამ ძალიან ცუდია რომ გაჩერდა. გაჩერდა, კი, ნამდვილად. და რომ გაგრძელება ვერ ყოლა და დღესაც მაინც იმედი მაქვს რომ აუცილებლად იქნება გაგრძელება. ხო, ხო, შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება რომ აი არ გაგრძელდება ისეთ ადგილას გაწყდა რომ ნეტა გაგრძელდეს და არ ვიცი მეც დიდი სიამოვნებით და სიხარულით გავაგრძელებდი ამ პროექტს უბრალოდ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ რამეზე არის დამოკიდებული და უკვე იმდენი ხანი გავიდა მე ცოტა ხელი ჩაქნეული მაგრამ არ მგონია რომ გაგრძელდეს თუმცა არ ვიცი ნახოთ ყველაფერი შესაძლებელი ალბათ არ ვიცი ეგა განწყობა როგორია დაგაბრუნე წასულში კი კი და იცი რა ძალიან ის არის რა ქვია ცოტა გული მიჩუყდა იმიტომ რომ ეს ერთი წელია ისეთი მოწყენილი ვარ და ეხა ესე დეტალებში არ გამიხსენებია და რა კარგად მიცხოვრია თურმე აქამდე აი ეს მინდა რომ მკითხო ამ ერთი წლის განმავლობაში და ზუსტად ერთი წელი გავიდა რაც პანდემია წინვარებდა მოკლედ მსახიობებს აღარ მოგეცათ შესაძლებლობა და ძალიან ბევრი სხვა პროფესიის ადამიანებს რომ თავისი საქმე ეკეთებინათ შენთვის როგორი იყო ეს ერთი წელი როგორც მსახიობისთვის ადამიანისთვის რომელიც რეალიზებული ვერ არის ძამძიმე ანუ ფაქტიურად როგორი იყო არა არ იყო ეს წელი არ არსებობდა პროფესიული თვალსაზრისით და ურთულესი აღმოჩნდა იმიტომ რომ 2007-ში დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი და მას მერე მართლა არ მქონია ამ ხელა პაუზა აი ბაუშვიც რო გავაჩინე 7 თვემდე სპექტაკლებს თამაშობდი მერე გავაჩინე და ძალიან მალევე მოქმედი იმიტომ რომ არ შემილე ისედაც არ შემიძლია დიდხანს გაჩერება და უმოქმედობა მანადგურებს ვერ ვჩერდები ან რთული გამოდგა, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი გაჩერდა თან აი რაღაც ცხოვრებაში პირველად დავგეგმე რაღაცები და აბსოლუტურად ყველაფერი ჩამეშალა და ჩაცვივდა წყალში და გამიჭირდა ძალიან რა თქმა უნდა უბრალოდ აი გადამარჩინა იმან რომ გამოჩნდა შენს თავარი არხი გამოჩნდა ხო ხოლმეში ტელევიზია მე რაც ძალიან ცნაური იმიტომ რომ არასდროს მანამდე არ მიფიქრე რომ ტელევიზიაში ვიმუშავდი სულ რატომღაც მაგ ეგეთი შეგრძნება კი არა და ეს რაღაც გავრცელებული მოსაზრება არსებობს რომ მსახიობისთვის მაინც და მაინც კარგი არ არის ტელეწამყვანობა თუ რაღაც ნუ ბევრი მიზეზი აქვს რაღაცებს ვეთანხმები რაღაცებს რა თქმა უნდა არ ვეთანხმები მაგრამ სულ მაინც ვუფრთხოდი ტელევიზიაში მუშაობის დაწყებას და ეს კარ ანტინი რო დაიწყო და სახში რო ჩაბჯექით მივხვდი რომ ანუ ნებისმიერ სიტუაციაში ერთადერთი ადგილი რაც გაუჩერებლად მუშავს ეს არის ტელევიზია. ხე ექიმი ვერ გავხდები რომ ჰოსპიტალში ვიმუშავდა ვერც პოლიციელი და ანუ და დავიწყე ფიქრი რომ კაცო ტელევიზიაში რო ვმუშაობდი ხა ხო ისევ გავაგრძელებდი მუშაობას და ამაზე ბევრი ვიფიქრე ვიფიქრე და მე არ ვიცი ამ ფიქრებმა გამოიწვია თუ რა სამი სხვადასხვა არხიდან გონდა შემოთავაზება კი უცბად ეს რაღაცები აღმოცენდა ჩვენ ენერგეტიკა გაეცი ისეთი ალბათ ხო და ნეტა სხვა რაღაცების ენერგეტიკაც გავცე ეგრე არ ვიცი იქნებ რაღაცები შეიცვალა ხო და მოკლედ ბევრი ფიქრის შედეგად გადავწყვიტე რომ დამეწყო მთავარში
მიუხედავად იმისა, რომ ვერასოდეს წარმომედგინა, რომ ჯერ ტელევიზიაში და მერე თან დილის გადაცემის წამყვანი ვიქნებოდი, თუმცა იმდენად გაჩერებული იყო ყველაფერი, რომ ყველაფერზე თანახმა იყავი. იცი რა, ყველაფერზე თანახმა არ ვიყავი. გოგოები, ვინც არიან ჩვენი პროდიუსერები, არიან ჩემი მეგობრები და ჩემთვის ძალიან კომფორტული ადამიანები არიან სამუშაოდ. თანაწამყვანები, ვინც მყავს ისინიც ძალიან მიყვარს, ორივე ილო ბეროშვილი და სანდრო კაკულია. ჩემი ძალიან კარგი მეგობრები არიან და მათთან ძალიან კარგად ვგრძნობ თავს. და მაგის გარდა რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, გოგოებმა მითხრეს, რომ ანუ შენ გექნება აბსოლუტური თავისუფლება, ჩვენ გვინდა რომ შენ იყო, იმიტომ რომ შენ როგორც გინდა, რომ რაც გინდა ილაპარაკო, შენი მოსაზრება, ანუ არაფერში შეზღუდული არ იქნები და ამან მომხიბლა ძალიან. და იცი რა, თან ესეთ რაღაც უცნაურ ვითარებაში როცა ხარ და მსახიობიც რო ვეღარ ხარ, ანუ დაპაუზებულია ეგ შენი პროფესია, ანუ რაღაც უფრო მეტად სოციალური ადამიანი გავხდი. სადაც ანუ დავიწყე მეტად ყურადღების მიქცევა, გინდა პოლიტიკაზე, გინდა სოციალურ პრობლემებზე, იქ პანდემია, რაღაც ანუ სხვა პრობლემები ამოტივტივდა უცებ ჩემ ცხოვრებაში, რასაც მანამდე არასდროს ყურადღებას არ ვაქცევდი, იმიტომ რომ უბრალოდ დრო არ მქონდა ხოლმე ამისი, რომ და არც რესურსი და არც ინტერესი, მაინც და მაინც იმდენად დაკავებული ვიყავი სხვა რაღაცეებით და ეს გადაცემაც რაღაც მხრივ პლატფორმა იყო ჩემთვის, რომ ამაში რეალიზება მომეხტინა და ძალიან დამეხმარა და ძალიან დიდი გამოცდილება იყო. ანუ აი, თავიდან ფიქრობდი, რომ ნუ რა უნდა მარტივია, მერე უკვე საქმეზე რომ მიდგა ძალიან ვინერვიულე და მე მახსოვს პირველი ეთერი, ეთერს გარეთაც გიყვებოდი, მე უყურე პირველი ეთერს, როგორ ნერვიულობდი. ძალიან. ფოთიდან ჩამოვიდი ხო იქ რაღაც ფესტივალზე, ვითამაშეთ სპექტაკლი პლაჟზე და იქ დამკვინეს პრემიერის დროს კოღოებმა, იქ კიდე ძალგე ისტორია იყო. მაგრამ ხათაშორის მაგ ფესტივალმაც გადამარჩინა ფსიქოლოგიურად ძალიან, იმიტომ რომ შუაში რაღაც ეს ერთი სპექტაკლი უცებ ძალიან ის იყო, რა ქვია, მნიშვნელოვანი იყო და ძალიან ვინერვიულე, მაგრამ იქვე ძალიან დამეხმარა აი ყველა, სანდროს და ილოს გარდა იქ მარინა ბერიძეც არის, ლევან ბუთხოზი, სალომე დადუნაშვილი თანაწამყვანები და ყველანი ძალიან დამეხმარდნენ აი მართლა. ნუ ნერვიულობდი, დამშვიდდი ის ეს და ნუ სანდრო და ილო ეხა სულ რა გავჩუმდე და მართლა ჩამეძინოს, ისინი გადაცემას წაიყვანენ და ამ თვალსაზრისით მშვიდათაც ვარ და თან ძალიან დიდი გამოცდილებაა, იმიტომ რომ უფრო მეტად აღმოვაჩინე ჩემი თავი ამ სოციუმში, რაც ვთვლი, რომ როგორც მსახიობისთვისაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შენ ვერ იქნები ადეკვატური სცენაზე ან კამერის წინ, თუ პულსზე არ გიჭირავს ხელი, რა ხდება, თუ აი თუ გულისცემას მიმდინარე მოვლენების არ გრძნობ, მე მგონია, რომ ხელოვანისთვის ეს მინუსია. რაღაცეები, რაღაც ტკივილები და ემოციები ჭირდება მსახიობსაც, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გარეშეც ჩვენი ბრად ისედაც გვაქვს ეს ტკივილები და ემოციები და პროტესტები, მაგრამ როდესაც ესეთი რთული ვითარებაა ბევრი კუთხით თან და თან არა მარტო საქართველოში, მთელს მსოფლიოში და მთელს პლანეტაზე, მე მაინც მგონია, რომ რაც არ უნდა რთული იყოს ჩემთვის და მტკივნეული და ფსიქოლოგიურად რაც არ უნდა მიჭირდეს, ფიქრობ, რომ მაინც უნდა იყო ამ ყველაფრის ნაწილი და უნდა იპოვო შენი თავი აქ და ამის საშუალებაც მომცა ტელევიზიაში მუშაობამ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეც, თუმცა ეხა უკვე მე მგონი მოვიდა დრო, რომ სხვა რაღაცეებზეც დამატებით არ ვიტყოდი უარს, მაგრამ რა ვქო, ჯერჯერობით მაინც გაჩერებულია ჩემთვის რაღაცეები. მოს კომედიის მსახიობი ხარ და ალბათ ამ ერთი წლის განმავლობაში მოგენათ რა თეატრი. ძალიან, ძალიან. ამ ერთი წლის განმავლობაში ოღონდ ეს რაღაცა დაპაუზებული ჩვენთვის მსახიობებისთვის ერთი წელი, ჩვენი თეატრისთვის ძალიან დიდი ნახტომის ერთი წელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ გადავდივართ სხვა შენობაში, ძველი ირკინი გზალთა სახლის შენობაში იქნება ახლა ჩვენი თეატრი და ერქმევა ახალი თეატრი, მე მგონი, არ ვიცი ჯერ. ხო და მოკლედ დოისაც არასოდეს არ ქონდა დრო და ეს რემონტი უკვე ძალიან დიდი ხანია მიდის, მაგრამ არასოდეს, იმიტომ რომ თეატრში სპექტაკლები, გასტროლები, მთელი ამბავი და ეხა ამ პანდემიამ მიცა საშუალება, რომ ბოლომდე მიეყვანა ეს და მოკლედ ეს ჩვენი ახალი თეატრი მთავრდება უკვე ძალიან მალე. არის იმ დღეს მივედი და ისეთი არა ჩვეულებრივი სივრცეა, მართლა საოცნებო თეატრი არის. არის ბევრი სხვადასხვა სივრცე. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, მე ვფიქრობ, თბილისში ახალი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი სახელოვნებო დარგებში მომუშავე ხალხისთვის, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სპექტაკლები იქნება, არის ბევრი სხვადასხვა საინტერესო სივრცე, სადაც ადამიანებს მთელი დღის განმავლობაში და სპექტაკლის დროსაც და სპექტაკლის მერეც ექნებათ ხელოვან ადამიანებს იმის საშუალება, რომ გაიცნონ ერთმანეთი, ქონდეთ კომუნიკაცია, რაღაც იდეები დაიბადოს. ბევრი საინტერესო რამე მოხდება ჩვენთან თეატრში და ერთი სული მაგდა. ნუ თან
სცენა გვაქვს ისეთი, რომ მართლა რო შევედი და დოი რომ აჩვენებდა რაღაცებს სცენაზე, რომ შევედი მართლა ვეღარ შევიკავე თავი, ცრემლები წამამივიდა და მართლა პატარა ბავშვი ვტიროდი. თან მეცინებოდა და თან ვტიროდი, იმიტომ რომ მივხვდი, რომ არ გამოდის სხვანაირად ჩვენი ცხოვრება, ამის გარეშე ძალიან რთულია. როგორი დედაა ეკა დემეტრაც? აი მე სულ მაქვს იმის საჭები, რომ ცუდი დედა ვარ, იმიტომ რომ აქამდე როის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია ხო, და ეხა უკვე 12 წლის არის ჩემი შვილი და პერიოდულად მეუბნება ხოლმე, რომ საუკეთესო დედა ვარ და რომ ძალიან მაგარი ვარ, და მაგრამ მაინც განვიცდი და რაღაც გული მწყდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრო დავაკელი პატარაობიდან. ეხა კი ძალიან ბევრი დროს ვატარებ მასთან ერთად, რაც მე ვთვლი, რომ აი ეს არის ის პლუსი, რაც შემიძლია, რომ პანდემია მოიტანა შენთვის. პანდემიამ ხო დანარჩენი ვერაფერ პლუს მე ამას ვერ მოუძებნი, მაგრამ ძალიან კიდე ყოველთვის ძალიან კარგი მეგობრები ვიყავით მე და ჩემი შვილი, და ეხა კიდე უფრო დავმეგობრდით. არ ვიცი, მე მგონია, რომ დედაზე უფრო მეტად მეგობარი ვარ და ვცდილობ თან ეხა თინეიჯერობაც გვიახლოვდება და მივხვდი, რომ ვერაფერს ვერ გახდები, თულ მისი მეგობარი არ იქენ და თან ისეთი ჩემ შულზე მოდი არ ვიტყვე, ხო ყველა დედას თავის შვილი გადასარევი გონია, ანუ ეს თაობა არის, ისეთი არა ჩვეულებრივები არიან ეს ბავშვები და ისეთი შეყვარებული ვარ ამ პატარა, აი ამ თაობაზე ეხლა, რომ თინეიჯერები არიან ცოტა დიდები და ცოტა პატარები, სულ სხვა iOS-ი აქვს, ესე ვიცი, ან სხვა პროგრამით არიან, სხვანაირად არიან დაპროგრამებულები, სხვანაირად და არიან ძალიან კარგები და ძალიან თავისუფლები და ლაღები და ნიჭიერები და ლამაზები, და აი მართლა და მეც შეიძლება ეს არის რა, მინდა ცოტა რომ მათი ნაწილები ყო და ვცდილობ რომ არ ჩამოურჩე მათ, ვცდილობ ხო და ასაკობრივად ხა ვერ გაუთანაბრდები, მაგრამ ინტერესები გავიზიარო მისი და ხო ჩართული ვიყო იმ პროცესებში და ინტერესებში, რაც მისთვის მნიშვნელოვანია. ეგ ამ ძალიან ბევრს წერდნენ ხოლმე ზოგადად შენთან მიმართებაში, თუ კითხულობ ხოლმე სოციალურ ქსელში მაგალითად აი თუნდაც იგივე კრიტიკას, თუნდაც იგივე შენს პირადთან მიმართებაში? აი არასოდეს ვკითხოს, მაგრამ მაინც მოდის ეს ინფორმაცია, რომ შეიძლება არ ვკითხულობდე, მაგრამ ვიღაც მეგობარი წაიკითხავს, ნერვები მოეშლება, გამომიგზავნით, მაგრამ მაინც ასე თუ ისე ხა დეტალურად კი ყოველთვის საქმის კურსში მინდა მე ეს თუ არ მინდა, მაინც ვარ და ну, უნდა იყოს კიდეც ალბათ რა, ეგეც ეს არის პულსზე რომ უნდა გეჭიროს ხელი, ანუ ხო, რა ვიცი. პირველი მეუღლე იყო მსახიობი. კი, გიორგი ბაჭარიშვილი. რომელთან ერთადაც ასევე ჩემი ცულის დაქალებში თამაშობდით და ну, მოხდა ისე რომ დაშორდით. კი. დაიშალეთ ბიტლებივით. კი. ეს როგორი ურთიერთობა გაქვს? არა, ჩვეულებრივი, რა თქმა უნდა, ჩემი საუკეთესო მეგობარია გიორგი. და აბიცა ყოველ ძალიან გულშემატკივრობთ ერთმანეთს და ანუ ორი მსახიობი ოჯახში ძალიან რთულია. კი, საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცის გამო, მაგრამ ძალიან ბევრი პლუსიც აქვს ამას. როდესაც მეორე მსახიობი ყავს ოჯახში, ყოველთვის ყავს ძალიან კარგი კრიტიკოსი. კი, ობიექტური კრიტიკოსი, ხო, და ეს შეიძლება ერთდროულად რთული იყოს და შეიძლება საინტერესოც იყოს, ანუ ვისთვის როგორ, ვინ როგორ მიიღებს ამას. ან შეიძლება ხან რთული იყოს, ხან საინტერესო და მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ სხვა ინტერესის მქონე ადამიანი შეიძლება უფრო საინტერესოც არის რა, თუმცა ეგ მაინც ყოველთვის ყველაფერი ინდივიდუალური, ხა ესე რომ ორი მსახიობი ერთად არ გამოვა. ხო, არა, ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ერთი პროფესიის ადამიანები დიდხანს ვერ არიან და ვერ ძლებენ და ნუ ეს მაინც არ მგონია. მითია, ხო, მე არ მგონია, რომ ამაზეა დამოკიდებული. აი, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებიც ვერ ძლებენ. ერთად, ხო, ეს არაფერს შუაში არ არის ნამდვილად. და მეორე მეუღლე მომღერალი. ძალიან კარგად იცის. კი, დათო გაბუნია. დათო გაბუნია, დათო გავიცანი გადასაღებ მოედანზე, გიორგიც იცნობს ძალიან კარგად. ძალიან დიდი ხანი მეგობრობდით და ესე ოფიციალურად მეუღლე არ არის. ხო, ნუ ხო, არ ვეძახე მეუღლეს, ხო. და მე რაღაც ესე მოხდა. ეს დაკალებში ხდება ეს ამბავი, როცა გამოუვალი მდგომარეობა. აა, კი. ან ცოტა მე, კი. აა, როდესაც უკვე მე და გიორგი დაშორებულები ვიყავით საკმაოდ დიდი ხნის, ეს ყველაფერი მე მოხდა. მანამდე მეგობრობდით ვიცნობდით, მაგრამ აი ზოგჯერ არის რომ ესა მეგობარი, მეგობრები მე აღმოჩნდება რომ არის მეგობარი. ხო არ გვეცადა. ხო, რაღაც ესე მოხდა და რავი, ხო, ძალიან კარგად ვართ.
ეხა არც ერთი არ მუშაობთ და ცოტა რთული სტრესული პერიოდი გვაქვს. შენ გიმღერის, შენ სპექტაკლებს გამო სპექტაკლებს. ერთობით ნამდვილად ვარჯიშობთ, ერთმანეთს ვაძალებთ, რომ დიდხანს წამოწოლილები არ ვიყეთ, ვიყოთ და ავდგეთ და ვიმოქმედოთ და ფესტივალს დათოს თავის მეგობრებთან აქვს კომუნამზე სუმზირა, რომელიც ელექტრონული მუსიკის ფესტივალს აკეთებდნენ და სხვადასხვა ღონისძიებებს ელექტრონული მუსიკის. მეც ჩართული ვიყავი ბევრი წელი ამ იმის დაორგანიზებაში მზესუმზირასი. ესეც გაჩერდა, ანუ ყველაფერი გაჩერდა ჩვენ ცხოვრებაში. ანუ და ძალიან ის იყო რა, ძალიან აქ ძალიან ბევრს ვმუშაობდით. მერე ჩემი გასტროლების გარდა დათოც უკრავდა ბერლინში და უკრა რამდენჯერმე და ჩვენი ლეიბლიც გვაქვს მზესუმზირა რეკორდსი, ამ ლეიბლის სხვა დიჯეებმაც დაუკრეს და მოკლედ წინაზაფხულს უფრო სწორედ ძალიან დიდი გეგმები ქონდა, ანუ ერთ-ერთ ძალიან ცნობილი ელექტრონული მუსიკის ფესტივალზე უნდა წავსულიყავით და იქ სტეიჯიც უნდა გვქონოდა და არტისტებსაც უნდა დაეკრათ. სამწუხაროდ ყველაფერი ჩაიშალა. მზესუმზირას ახლა ძალიან რთული პერიოდი უდგას, შესაბამისად დათოსაც და არ ვიცით რა გამოვა, ნახოთ რა როგორ შეიძლება. მეც ვიტყვი რომ აუცილებლად დადგება. მეც მაინც ამის იმედი მაქვს, რომ ყველაფერი დაალაგდება კარგად. მზესუმზირაც ისევ შეხედავს მზეს და არ ჩაგიწოს. ეგამნა და როგორ დიასახლისი ხარ? აი საშინელი. იცი რა, საშინელი არა, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება ხეს ჩემი გაბუქებული პროტესტია, თუმცა სულ მგონია, რომ ძალიან დაუფასებელი შრომა არის ის, რაც ქალებს დაგვაბრალებს, რომ მხოლოდ ჩვენი საქმეა. არა, რატომ მამაკაცები? არა, ხო, მაგრამ მოდი შევთანხმდეთ, რომ მასიურად მაინც საქართველოში, რომ ქალი დიასახლისი ქალი არის და მეც სამზარეულოში. ამის მიმართ, ხო, ამის მიმართ ძალიან დიდი პროტესტი მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი, კარგი, ჭკვიანი, ძლიერი და პერსპექტიული ქალები მთელ თავიანთ ცხოვრებას, ნუ მთელს თუ არა 70% პლანგავენ ხოლმე ამ ყველაფრის კეთებაში, იმიტომ რომ რატომღაც საიდანღაც ესე არის დადგენილი, რომ ისინი ვალდებულები არიან ეს აკეთონ და ამის მიმართ მაქვს საშინელი პროტესტი. თუმცა რა თქმა უნდა, საჭმელსაც ვაკეთებ, სახლსაც ვალაგებთ, მე და დათო ერთად, ხანდახან თომაც მეხმარება, ხან არა, მაგრამ ეს ის საქმე არ არის, რისკეთ, ანუ ჩემი არ არის და ვთვლი, რომ არც ერთი ქალისაც, ანუ ქალის საქმე ეს არ არის, ეს არის ის საქმე, რომლის კეთებაც არავის არ სიამოვნებს და ოჯახში ვინც ცხოვრობენ, ყველა აქვს მნიშვნელობა, ქალია თუ კაცია, ყველა ოჯახის წევრმა ეს საქმე თანაბრად უნდა გადავინაწილოთ იმისათვის, რომ ყველამ თავი კარგად ვიგრძნოთ, არც ერთმა არ იგრძნოს თავი დაჩაგრულად და ყველა იყოს ლაღი და ბედნიერი. აი ეს არის ჩემი დიასახლისი. დაუსვა წერტილი. არავით არის ქალი კუხნაში. და ეკა დასასრულისკენ მივდივართ. სამომავლო გეგმების შესახებ რომ მომიყვე, ველოდებით რა თქმა უნდა თეატრის გახსნას და თეატრის გახსნას მოუწევთ. მზესუმზირის მზესკენ რაღაც ზევით ახედვას და კიდე რამე გეგმები ხომ არ გაქვს? შემოთავაზებები ხომ არ გაქვს თუნდაც იგივე ფილმებიდან დაკავშირებით და ჩემი წოლის დაკალებს მინდა ისევ დაუბრუნდე, რომ აღარ ჩანხარ, ეს ძალიან ცუდია, ამაზე ვერ ვისაუბრეთ ახლა, მაგრამ ეხა მაინც დავსვა ამ კითხვას, რომ ხომ არ აპირებ რომ გააგრძელო, ხომ არ გამოჩნდება რომელიმე სეზონში, მაინც სეზონზე? ჯერჯერობით ასეთი შემოთავაზება არ მაქვს ჩემი ცოლის დაქალებიდან, სამწუხაროდ ჯერჯერობით არც არაფერი ახალი პროექტიდან შემოთავაზება არ მაქვს. ვიღებ შემოთავაზებებს ვარღია და მზად ფორმაში მოტივირებული. ხო, ეხა ამ ეტაპისთვის რისთვისაც ძალიან ვემზადები, ეს არის თეატრის გახსნა და იმედი მაქვს, რომ ზაფხულში ცოტა დამშვიდდება და მზესუმზირას ეზო ფესტივალსაც აუცილებლად გავაკეთებთ თავიდან და რა ვიცი, მსახიობები ყველანი მუდმივად მოლოდინში ვართ, რომ რაიმე ფილმის მოთავაზება საიდანღაც გამოჩნდება და იმედია გამოჩნდება, არ ვიცი. თუ გამოჩნდება, აუცილებლად გაგაგები. და ეკა, მსახიობი ვისთან ერთადაც და რეჟისორი ვისთან ერთადაც იმუშავებთ იმ მსოფლიოს მასშტაბით? ძალიან ბევრი იქნება, მაგრამ ერთი მაინც დამისახენო. ეხა ის თუ თქვი ეხლა, ვისაც მე ვფიქრობ. ანუ ძალიან ის უცნაური მიდგომა მაქვს ყველანაირ, მართლა ვოცნებობ ყველანაირი ჟანრის ფილმში თამაშს და შესაბამისად ყველა რეჟისორთან ძალიან ესეთი ჩემი სტუდენტობიდან მოყოლებული ოცნება არის ლარს ფონ ტრიერთან რო ვითამაშო და ასევე ტარანტინოსთანაც რო ვითამაშო. ჟანრი გამოვნება ქვია. მსახიობებს რაც შეეხება, არ ვიცი, ტილდა სუინტონი არის ის, ვინც ჩემთვის არის, მე მეგონა რომ მელ სტრიპს იტყოდი რაღაც, მელ სტრიპს
რა თქმა უნდა, თუმცა ეს Meryl Streep-ი იყო ძალიან დიდი ხანი, ჩემი ლეგენდა, მაგრამ ეხა რატომ ხაც ეს ბოლო პერიოდი ძალიან მომწონს Tilda და Swinton-ი, თქვენ ძალიან შეფყრობილი. და ბევრს არ ვიცი მართლა. ცოტა შაბლონური პასუხია, მაგრამ ჩემთვის ეგრეა და ძალიან ბევრი მსახიობისთვის არის ეგრე. ყველაფერში იმდენი საინტერესო რამის პოვნა შეიძლება და იმ ხელა დეფიციტი მაქვს, რომ ანუ მართლა ყველაფერი მინდა ყველასთან ძალიან საინტერესო იქნებოდა. თან ახლა ესე ზოგადად რომ მეკითხები, უფრო არ ვიცი, ძალიან ბევრი. რთულია. და ვის როლს ვერი თამაშებდი და არ ითამაშებდი არასოდეს? არ გიფიქრია? ყველაფერს ვითამაშებდი. მიფიქრე როგორ არ მიფიქრე, მაგრამ ყველაზე უარყოფითი ჩემთვის მიუღებელი, რაც აი ძალიან რო გაბრაზებს და ნერვებს გიშლის, ეგეთ პერსონაჟის თამაში კიდევ უფრო რთული და უფრო საინტერესოა. აჰა. ანუ ჰიტლერსაც ვითამაშებ. მართლა. ძალიან კარგი. ნახოთ, აბა და. ნახოთ რა გამოვა. ეკა, ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადო იმისათვის, რომ მიყავით ჩემ გადაცემის თომარი. როგორ იყო შენთვის ეს ერთი საათი, რომელიც აი ამ კედლებში გაატარე? აი, ძალიან დიდი მადლობა შენ და ისე სასიამოვნოდ ვიმოგზაურე დროში ეხა. აა, გამახსენდა რომ სახიობი ვარ, მართლა, ანუ ყოველდღიურ რუტინაში რო ვარ ჩართული, ეგ ცოტა მივიწყებული მაქვს სადღაც და ვიძახი რომ სახიობი აღარ ვარ, თქო, მართლა აღარ მაქვს შეგრძნება, თითქოს იდენტობა დავკარგე რაღაც და ეხა ისე კარგად ვიმოგზაურე მართლა ბარელინიდან ლარს ფონ ტრიერამდე, რომ ძალიან დიდი მადლობა შენ ამისთვის და პირობას გაძლევ თუ რამე ახალი და საინტერესო გამოსვლა. აუ, ხიბა ექსკლუზივი ჩემთან. ეგა მე წარმატებები მინდა გისურვო, როგორც მსახიობს ძალიან ბევრი საინტერესო როლი, იმიტომ რომ მსახიობისთვის ეს როგორც წყალი ისე არის და შესაბამისად, ჯერ ახალგაზრდა გახარ, ყველაფერი წინ გაქვს და აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, რომ წინ კიდევ ბევრი საინტერესო ფესტივალი გელის, ბევრი საინტერესო ჯილდო, ასე რომ მე წარმატებებს გისურვებ, როგორც მსახიობს, რა შეიძლება ტელეწამყვას უკვე ხარ წარმატებული, შემდგარი და ბევრი საინტერესო ეთერი და საინტერესო რესპონდენტი მინდა რომ გისურვო. ძალიან დიდი მადლობა გიგა, შენც წარმატებას გისურვებ, საინტერესო რესპონდენტი, სხვათა შორის, ეხა მე ვხდი რამდენად მნიშვნელოვანი რამეა. უღმეს მადლობა. შენ დიდი მადლობა მსმენელსაც და გეპშვიდებებით. ნახვამდის. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა, ვიზიტორი რომელიც დაასრულდა, ჩემი დღევანდელი გადაცემის თომარი იყო მსახიობი ტელეწამყვანი ეკა დემეტრაძე, რომელსაც მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სტუმრობისთვის, რაც შეეხება ჩვენს ურთიერთობას, ის კი კლავ გრძელდება მომდევნო საათში. აუცილებლად შეხვდებით მე და თქვენ ერთმანეთს, ბედნიერი მილიან, წარმატებულ დღეს გისურვებთ, დროივით.